Экспертები პრეზიდენტისა და პრემიერ-მინისტრის შეხვედრას აფასებენ მათი აზრით ის ფაქტი, რომ შეხვედრა შედგა წინ გადადგმული ნაბიჯია. გია ხუხაშვილის განცხადებით მოლაპარაკებები იმ შემთხვევაში იქნებოდა კარგი, თუ მას შედეგი მოყვებოდა. ის რომ სააკაშვილსა და ივანიშვილ შორის არსებობს განსხვავებები და მათ სხვადასხვა ხედვა აქვთ, ამაზე არავინ არ დაობს, მაგრამ არსებობს ფორმა კონსტიტუციური დემოკრატიული ჩარჩო, რომელსაც პატივი უნდა სცეს ორივე მხარემ, განაცხადა ექსპერტმა ელენე ხოშტარიამ. მნიშვნელოვანია, რომ ეს შეხვედრა შედგა სამწუხაროდ, ეს მხოლოდ მეორე შეხვედრა პრეზიდენტსა და პრემიერ შორის, ჩვენ რაც არ უნდა რთული იყოს ორი მხარის ვიაც არ უნდა განსხვავება იყოს, ისინი უბრალოდ მოვალეები არიან, რომ დემოკრატიული თანამედროვე სახელმწიფოსთვის დამახასიათებელი ფორმით მოახერხონ ურთიერთობა და რა თქმა უნდა ეს შეხვედრები უნდა იყოს საქმეზე ორიენტირებული. თავიდან სკეპტიკურად ვიყავი განსხვავებული, რაც დადასტურდა საბოლოო ჯამში. Საქმე იმაში გახლავთ, რომ საქართველოს პრეზიდენტი იქცა ერთგვარ პოლიტიკურ შაჰიდად, რომელიც ფაქტიურად, რომელსაც პოზიტიური ენერგია აღარ აქვს, მაგრამ სათ არის შექმნეს მაქსიმალური პრობლემები. სამწუხაროა, რომ პრეზიდენტმა თავის პრეზიდენტობის მიწურულს მაინც ვერ დაიწყო აზროვნება სახელმწიფოებრივად და მხოლოდ მხოლოდ რაღაცა აზრების გაცვლა გამოცვლის და როგორც თავის სტილს ჩვევია ხოლმე მეორე მხარის დადანაშაულებაში მიდიოდა პრეზიდენტის მხრიდან მხოლოდ საუბარი. ბოდიში ვხდი პრეზიდენტთან, მაგრამ მისი გადმოცემით მე ვერ ვიძენი ის, რომ ის მსულიყო დღეს პრემიერ-მინისტრთან იმ საკითხზე და იმის განხილვისათვის, როგორ უნდა მოხდეს მომავალი თანამშრომლობა. ჩვენ ველოდებოდით იმას, რომ პრეზიდენტი დაათასტურებდა, რომ იმ საკანონმდებლო ცვლილებას, კონსტიტუციურ ცვლილებას, რომელიც ინიცირებულია ჩვენს მიერ, ის და მისი გუნდი დაუჭერდა მხარს. ძალიან სამწუხაროა, რომ პრემიერმა შეხვედრა შეაფასა, როგორც შეხვედრა შეხვედრისთვის. ჩვენ ვნახეთ, რომ ძალიან სხვაგვარი შეფასება იყო პრეზიდენტისგან. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ესეთ შეხვედრები გაგრძელდეს, რომ ესეთ შეხვედრები იყოს კონსტრუქციული, რომ ასეთმა შეხვედრებმა მიგვიყვანოს იქამდე, რომ რეალურად შედგეს მოლაპარაკება მართველ პარტიასა და ოპოზიციას შორის, იმიტომ რომ ეს სჭირდება დღესდღეობით ჩვენს ქვეყანას.